Ფედერაციის ამერიკის ეროვნული საკალათბურთო ასოციაციის და ამერიკის საელჩოს ინიციატივით შესანიშნავი პროექტი ხორციელდება უკვე მესამე წელია საქართველოში. უპრეცედენტო რაოდენობის ბავშვები 30 კლუბი რეგიონებიდან ერთვებიან, თამაშობენ 11-12 წლის ბავშვები, იღებენ საჩუქრებს, საკმაოდ კარგ საჩუქრებს, სამახსოვრო საჩუქრებს კლუბის მაისურებს და თვენახევრის განმავლობაში არიან დაკავებული სპორტით და ეს არის როგორც მასობრივი სპორტის ხელშეწყობის საუკეთესო საშუალება, ასევე კალათბურთის პოპულარიზაცია ჩვენთვის როგორც სახელმწიფო ორგანოსათვის, კულტურისა და სპორტის სამინისტროსთვის მნიშვნელოვანია ასეთი პროექტების განხორციელება, რომელიც ხელს უწყობს ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციას. მართლა ძალიან დიდი ბედნიერებაა, რომ საქართველოში NBA Junior-ი ესეთი წარმატებული პროექტია. და ფიქრობ, რომ ყოველი წლის შემდეგ უკეთესი და უკეთესი იქნება ხარისხი. იქნება ნამდვილად კარგი და მე მოხარული ვარ, რომ NBA Junior-ის ევროპულმა ორგანიზაციამ შარშანდელ სეზონში შარშანდელი ჩატარებული ჩვენი AM ჩემპიონატის თითქოს ერთ-ერთი საუკეთესო მოგვიანად ევროპაში. კალათბურთის ფედერაცია და რეგიონალური ფედერაციები ძალგონეს არ დავიშურებთ იმისთვის, რომ ეს წარმატებული პროექტი უფრო და უფრო განვითარდეს და უფრო მეტი მხარდაჭერი ბოლოს. პირველ რიგში მადლობა მინდა მოუხადო ყველა იმ ადამიანს, ვინც ამაში მიიღო მონაწილეობა, არა მარტო საქართველოში, არამედ სრულიად რავის, ყველგან დადება უკვე მთელ მსოფლიოში დადება ეს ღონისძიება. მთავარი მადლობა გადაეცემა რა თქმა უნდა თვითონ NBA-ის ოფისს და NBA-ის თვითონ ამერიკელებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ ბავშვებისთვის, დიდი ნაბიჯი, გადატანილი ნაბიჯი აქვს კალათბურთისა და ქართული კალათბურთისთვის. მე წარმომიდგენია, როცა ამ ხელ ავიყავით ესეთი ღონისძიებები ჩატარებულიყო, თვლი რომ უფრო წინ უკეთესი კარიერა შეგვეწყვეტა ყველა ჩვენთანაც. ეს არის რა არის, ეს ბავშვებისთვის დიდი სტიმულია, მიზან დასახულება და მიზან დასახვაში იგულისხმება ეს საუკეთესობა. NBA არის საუკეთესო და მათ მინდა რომ თავიდანვე სურვილი ქონდათ იმისა, რომ NBA-ში ითამაშონ და ამის უსრულო წარმატებებს პირა ცხოვრებაში და ინა წლის ტურნირი დამთავრა ჩვენი მოგებით და იმედი მაქვს, რომ ამ წელს იგივე მოხდება. ძალიან ბევრი ბავშვი ამ ტურნირზე და ჩემ მოლოდინია, რომ კიდე მოგებული დავრჩებით.